დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან მიხარია რომ ორშაბათი დადგა როგორც იქნა და ჩვენს საყვარელ ლამაზ პოზიტიურ სტუდიას დავბრუნდით და იმედია მაყურებელსაც მოვენატრეთ და აქვე არ შემიძლია დასაწყისში არ აღვნიშნოთ სანამ მნიშვნელოვან თემებზე გადავალთ თქვენი სილამაზე დღეს ორშაბათ აი ამ დატვირთულ დღეს ყველაზე მძიმე დღეს საინტერესო როგორი ისეთი გრადი და ეს არის სტერეოტიპი, რომელსაც არ ვეთანხმები. შაბათი არის მძიმე. როგორ არა მძიმე, იმიტომ რომ იცი რომ წინ გაქვს მთელი კვირა, სამუშაო კვირა და დასვენების დღეები ძალიან ორი მშვენიერი დასვენების დღე. მე საერთოდ არ ვეთანხმები რაღაც დღეებს რომ მიაკუთვნებენ მძიმე, ესეთ მარტივ დღეებად. ყველა დღე შეიძლება აღმოჩნდეს როგორი განწყობაც გექნება ალბათ. ჯერ ვთქვათ ჩვენი გარეგნობის და რატომ ხარ ერთი ლამაზები? იმიტომ რომ ჩვენს გარეგნობაზე ზრუნავს ფრანგული სილამაზის სალონების ქსელი ფრანგ პროვო, რომელსაც აქვს 40 წლიანი გამოცდილება და საქართველოს მას 2006 წლიდან შეუერთდა. მე მელოდები. კი ბატონო. შენაგრძელებ ხოლმე. მე ვაგრძელებ ხოლმე. დღეს ხომ ორშაბათია და ამბობენ მძიმე დღე არისო, ხო და რომ შეიმსუბუქოთ ეს მძიმე დღე, აუცილებლად მიბრძანდით სოლარიუმ ერგოლანში, სადაც არის 50%-იანი უპრეცედენტო ფასდაკლება და ერგოლანი არის ერთადერთი ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში ამ გერმანული ბრენდის. ხო და მე მინდა ვთქვა რომ არ ვეთანხმები ორშაბათის სიმძიმეს, იქიდან გამომდინარე, რამდენიმე თვეა პრინციპში, შეიძლება ითქვას ერთი წელი ხდება, რაც ჩემთვის ორშაბათი არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ გველოდება ჩვენი მაყურებელი, ელოდება თემებს, რომლის მრავალფეროვნებაც არ აკლია არასდროს და დღევანდელი დღეც არ იქნება გამონაკლისი ნამდვილად, იქნება 5 განსხვავებული და ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან საინტერესო თემა გვეყოლებიან სპეციალურად შერჩეული სტუმრები და ჩვენ ამას ყოველთვის ვაკეთებთ განსაკუთრებული გულდასმით, იმიტომ რომ თქვენ მოისმინოთ კომპეტენტური აზრები ჩვენი ტელეეთერის მეშვეობით 12 საათი გახდა, იმას ნიშნავს რომ შუადღე GDS-ზე დაიწყო და მე მგონი შეგვიძლია რომ ნახოთ უკვე ანონსი რა სიხილავს ჩვენი მაყურებელი, რაზე ვლაპარაკობდით ამდენხას და რა სიხილავს დღეს ჩვენი მაყურებელი 2 საათის განმავლობაში. არსებობს თუ არა იდეალური ძიძა? რა კითხვები უნდა დავსვათ გასაუბრებაზე, რათა მივხვდეთ ეს ის არის თუ არა? გამოსაცდელი პერიოდი, პირველი შთაბეჭდილებები და უწვრილმანესი ნიუანსები, რომლებიც თქვენი შვილის აღზრდის ერთ ეტაპს განსაზღვრავს. ვეძებთ ძიძას, დედების სტუდიაში. მცირეწლოვანი ბავშვი, რომელსაც თავის სამყაროს ცენტრი ჰგონია, დედა, რომელიც მას ამ სამყაროსთან აკავშირებს. და მკაცრი, მაგრამ გარდაუვალი გადაწყვეტილება. ბავშვი ძიძამ უნდა გაზარდოს. რა აკლდებათ ჩვენ შვილებს, როდესაც დღის უდიდეს ნაწილს ლუჩუნად ატარებენ? ფსიქოლოგის რჩევები მშობლებს. ცურვა, ინგლისური, ფრანგული, ხატვა, ძერწვა, სიმღერა თუ კლდეზე ცოცვა. როგორ დავიცვათ ზღვარი, როცა სკოლამდელი ბავშვის განათლებაზე ვზრუნავთ? რა უნდა იცოდეს, როგორ უნდა იქცეოდეს და რა უნდა აინტერესებდეს ბავშვს განვითარების ამ ეტაპზე? ჩაბარდა თუ არა წარსულის ტრადიცია, რომ შვილების გაზრდა ექსკლუზიურად დედის მისიაა. რა როლს ასრულებენ ქართველი მამები ბავშვების აღზრდაში დღეს? რას აძლევენ და რას აკლებენ საკუთარ შვილებს ზედმეტი პასიურობით ან სულაც გადამეტებული აქტიურობით? მამები მაყურებელს საკუთარ გამოცდილებას გაუზიარებენ. ფოტოგრაფი, რომელიც მამაშვილობის თემით დაინტერესდა. რისი ჩვენება სურდა ავტორს მათი კავშირის ფოტოზე აღბეჭდვისას? ფოტოგრაფი მაკო ნოსელიძე GDS შუადღის მაყურებელს მისთვის საინტერესო მამებს და შვილებს წარუდგენს. ასე რომ მშობლებო, მომავალო მშობლებო, მოკალათით ტელევიზორებთან თქვენ დღეს ჩვენი ეთერის საშუალებით ძალიან ბევრ საჭირო და პრაქტიკულ რჩევას მიიღებთ ჩვენი სტუმრებისგან. მომავალო მშობლებო და მშობლებოც პრინციპში. ხო, ორივე თქვა, მშობლებო და მომავალო მშობლებო, ორივე. ჩვენი გაცემის პირველი ნაწილის თემა არის ისეთი მნიშვნელოვანი, როგორ შევარჩიოთ ძიძა, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ის, რომ ჩვენი მოთხოვნა დააკმაყოფილოს და ჩვენმა ჟურნალისტებმა ძალიან საინტერესო ექსპერიმენტს მიმართა. მან გაიარა აი ის გზა, რომელსაც გადის ყველა დედა, როდესაც ვეძებ ძიძას. შეიძლება არც გადის ყველა დედა, ამას გავიგებთ ალბათ, ჩვენი სტუმრები შემოგვერთდებიან ცოტა ხანში სიუჟეტის მერე და ვნახავთ, რამდენად ყველა დედა გადის და რამდენად ყველა დედა ესე ჩაკირკიტებულად ხო ინტერესდება ძიძის დიპლომით, განათლებით და ასე შემდეგ და ასე ხასიათით ყველა ინტერესდება პრინციპში. მოდი ახლა ვნახოთ სიუჟეტი, როგორ დასრულდა ეს ექსპერიმენტი. იპოვა თუ არა თამარ უსტიაშვილმა ძიძა. ძიძა, ადამიანი, რომელსაც ტრადიციულად მსახურის სტატუსი ჰქონდა დიდ ოჯახში.
რომელიც თითქმის მე-20 საუკუნის ბოლომდე ყოველთვის ქალი უნდა ყოფილიყო. Please tell me that was the duck. დღეს ამ როლს რამდენიმე მამაკაციც ეჭიდება, მაგრამ იმ ქვეყნებში, სადაც მამრობითი სქესის ძიძების გარკვეული რაოდენობაა. როგორც არ უნდა იყოს, ძიძის როლი ბავშვის ადრეული განათლების სექტორს მიეკუთვნება. And off we go for a spoonful of sugar. ძიძის შერჩევა საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლო პროცესია. განსაკუთრებით, როცა საკითხი ჩვილ ბავშვებს ეხება. ისინი ვერ მოგიყვებიან, როგორ გრძნობენ თავს ახალ აღმზრდელთან. ამიტომ ძიძა უნდა იყოს ისეთი ადამიანი, რომელსაც ვენდობით და მთელი დღით ჩავაბარებთ ჩვენს პატარას, მაგრამ ენდო უცხო ადამიანს არც ისე მარტივია. მე ჩავატარებ პატარა ექსპერიმენტს და შევეცდები მოვძებნო ისეთი ძიძა, რომელიც ჩემ და ალბათ ყველა მშობლის მოთხოვნას დააკმაყოფილებს. პირველი რაც გამახსენდა ეს ინტერნეტია, სწორედ ინტერნეტის დახმარებით მოვძებნი სააგენტოს, რომელიც დამეხმარება სასურველი აღმზრდელის პოვნაში. მოვედით ძიძების სააგენტოში, როგორც მითხრეს, მექნება საშუალება რამდენიმე ადამიანისგან შევარჩიოთ ჩემთვის სასურველი აღმზრდელი, მე კითხვები უკვე მზად მაქვს, ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ ეგრეთ წოდებული კასტინგი. ყველა ძიძა, რომელიც ჩვენთან ბაზაში ფიქსირდება, არის არანასამართლები, არამწეველი, ასე ვთქვათ, გადამოწმებული და ამ პოზიციაზე ნამუშევარი და ზუსტად იმას აქთან ნამუშევარი, რომელზედაც თქვენ გაგაჩნიათ პრეტენზია, რომ ამას აქ ეს ბავშვთან იყოს გამოცდილი და ყველა კადრი, რომელიც ჩვენთან ბაზაში ფიქსირდება, არის გადამოწმებული ჯანმრთელობის კუთხით. ეგრეთ წოდებული კასტინგი ძიძების სააგენტოში მე უკვე ჩატარებული მაქვს. ჩემი ძირითადი კითხვები მათ პროფესიას, ასაკსა და გამოცდილებას ეხებოდა. სააგენტო გარანტიას იძლევა, რომ ჩემს ყველა მოთხოვნას დააკმაყოფილებს. მე ვიცი, რომ ამით ძიძის შერჩევის პროცესი არ მთავრდება და წინ კიდევ დიდი გზა არის გასავლელი. თუმცა მთავარი მაინც ის არის, რომ ჩემი და თქვენი შვილები უსაფრთხო და კარგ გარემოში იზრდებოდნენ. კი, მთავარი ნამდვილად ის არის, რომ როდესაც ბავშვს ტოვებთ სახლში მარტო ძიძესთან ერთად, ჩვენ ვიყოთ მშვიდად. ხო, მაგრამ მაინც როდესაც ეს ადამიანი ნამდვილად შენი ოჯახის წევრი ხდება და უნდა მიიღო როგორც ოჯახის წევრი, იმიტომ რომ ამითი გარკვეულწილად კომფორტსაც უქმნი ამ ადამიანს. ერთ-ერთ ინტერნეტ საიტზე, ერთ-ერთ სტატიაში ამოვიკითხე, რომ რაღაცა ბარიერი ყოველთვის უნდა არსებობდეს და ძიძასა და ბავშვს ძიძასა და ბავშვს შორის, ძიძასა და ოჯახს შორის და არ არის აუცილებელი, რომ ძიძამ თავი იგრძნოს აუცილებლად იმ ოჯახის წევრად, რადგანაც მე ყოველთვის უჭირს თუნდაც ოჯახს, თუნდაც ბავშვს და ამ შემთხვევაში ბავშვი არის მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი დაშორება და ამიტომაც ყოველთვის ცდილობენ ოღონდ როგორ მოინახულოს ხოლმე. არა, მაინც ძალიან რთულია თვითონ ეს განშორების პროცესი, როდესაც ბავშვი მიდის ბაღში, ბუნებრივია ოჯახს ძიძა აღარ სჭირდება და უშვებენ, შესაბამისად ბავშვი განიცდის ხოლმე. ესეთი შემთხვევებიც არის. მაგრამ სამწუხაროდ Facebook-ზე ახლა რომ შეხვიდეთ და ნახოთ უმრავლესობა სტატუსების არის, რომ მშობელი ეძებს ძიძას. კი, ძალიან ხშირად ხდება თითქმის ყოველდღიურად ხდება მსგავსი სტატუსი. მოკლედ ეს არის პროცესი, რომელიც ძალიან რთულია დამეთანხმები გიორგი ალბათ-შენს. და ძალიან ისეთ მნიშვნელოვანია. კარგად შეარჩიო ძიძა, იმიტომ რომ ის მართლა რაღაც დოზით ხდება ოჯახის წევრი, მაგრამ შენ რაც აღნიშნე, ესეც სწორია, გარკვეული სუბორდინაცია მაინც დაცული უნდა იყოს, იმიტომ რომ ზედმეტი დაახლოება შემდეგ გარკვეულ დისკომფორტებსაც იწვევს. ყავდეს ადამიანი სახლში და რაღაცა კედელი აღმართო ისე რომ არ მიიღო საკუთარი ოჯახი. თუმცა ეს არის ადამიანი, რომელსაც შვილს უტოვებ მთელი დღის განმავლობაში და მას ენდობი ის მარტოა შენ შვილთან ერთად და თან ამავდროულად იცავ რაღაცა კედელს აღმართავ. ის მარტოა შენ შვილთან ერთად, გარდა ამისა შენ სახლში არის მარტო და შენი სახლის მასპინძელი ხდება, როცა შენ არ ხარ იქ. მე გამიმართლა ძალიან და ძალიან კარგი ძიძა მყავდა, რომელიც ყველა ჩვენი მეგობრის ბავშვის და ოჯახის წევრის ხო, ეს კიდევ ერთი გზა, როგორ ვიშოვოთ ძიძა და როგორ ვიშვიდეთ. უფრო აი ამ გზას, როდესაც რაღაცა ნაცნობების, მეგობრების დახმარებით და რეკომენდაციით იყვანენ ძიძას, იმიტომ რომ არ ვამბობ რომ სააგენტოს არ ვენდობი, თუმცა ჩემთვის ბევრად უფრო რომ ნაცნობისგან მიიღო რჩევა. მეც გამიმართლა, იმიტომ რომ ჩემი შვილის ძიძა იყო, ჩემი დიშვილის ძიძა 13 წელი და ასე შემდეგ. მოდი ახლა ნახოთ რამდენად გავმართლა ჩვენ სტუმრებს, ხო, რომლებიც გველოდებიან. ორი სიტყვით მაინტერესებს, ანამ ზარი დაირეკება, კარგი. სტუმრები შემოგვიერთდნენ ნია საბაშვილი და სალომე კიკალეიშვილი. დიდი მოგესალმებით შემოგზანებისთვის. კი, ჩვენთან მოდი სალომე.
სტუმრებს მივესალმები და საკო არ შემიძლია რომ არ გკითხო. 12 წელი იყო შენთან ეს შენი 12 წლის წინ ჩემი დიშვილის ძიძა იყო. და აი ეს კედელი გააქვთ რაღაცა? არა. ის შენი ოჯახის ირმა არის წევრი? ჩემი ოჯახის წევრი კი. ხო, აი ამის შესაბამისად ვარ ხმოვანად. ძალიან მშვიდად მიუხედავად იმისა რომ ძალიან მიჭირს სამსახურში წამოსვლა და იცით როგორ განვიცდი ბავშვთან განშორებას. მშვიდად ვარ რომ ბავშვი არის უსაფრთხო და რაც მთავარია ძალიან უყვარს თინას ირმა და თავს გრძნობს ძალიან კარგად მასთან ერთად. წელი ყავდა ჩვენ და ყავს ახლა. მოდი ხო თქვენ შემთხვევაში როგორ არის? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ და მაყურებელს, მადლობა რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში. რაც შეეხება ძიძებს, მე გამოვიცვალე ძალიან ბევრი ძიძა, მყავდა დაახლოებით 6. ორი ბიჭი მყავს, უფროსი არის 5 წლის, უმცროსი 2 წლის ნახევრის. აი რამდენი ხანი გქონდა ხოლმე საცდელი პერიოდი? რამდენ ხანში ერთხელ უშვებდი? იცი რა არის, ნუ მე ვთვლი რომ პირველივე კვირაში და პირველ ორ კვირაში აბსოლუტურად გამოკვეთილად ჩანს. ანუ შეუძლებელია თვითონ გასაუბრებაზე გაიგო როგორი არის ძიძა რეალურად. გასაუბრებელ ინფორმაციას სრულად არ მოგცემთ პრაქტიკაზე სხვა რაღაცა აღმოჩნდა. მე ვთვლი რომ ერთი გასაუბრებით ვერ გაიგებ. მე უკვე სახში რო აკვირდები რაღაცა, მე უფრო ხვდები რომ აკმაყოფილებს თუ არა ის შენს რაღაცა იმ მოთხოვნა. აი რა მოთხოვნა? ის თქვათ რაც ვერ დააკმაყოფილა იმ 6-მა ძიძამ რომ გამოიცვალე. რა პრეტენზია გქონდა მათ მიმართ? ფაქტია რომ 6-იან გასაუბრება გაიარა, როგორც შესახან სახში მოხვდა და შემდეგ პრაქტიკაზე უკვე შენ რაღაც წუნები აღმოაჩინე, რის გამოც დაითხოვა. ხო, კი, თავისთავად არ შემიძლია ახლა თქვა რომ რომელიღაცა იყო ვთქვათ ისეთი რომ რაღაცა ძალიან კატასტროფა რა თქმა უნდა. ხო, არა, მაგრამ ნუ როდესაც ანდობ ყველაზე ძვირფას, რა თქმა უნდა ჯობია რომ ჩემი მეგობარი. ნუ დედამ გაზარდოს თვითონ ბავშვი და ამაზე კარგი არაფერი არ არის, მაგრამ ნუ დღესდღეობით ამის ფუფუნება ბევრს არ გვაქვს. სამწუხაროდ არ გვაქვს. ხო, ამიტომ როდესაც ანდობ ყველაზე ძვირფას უნდა იყოს ძალიან ნდობა თქვენ შორის. ეგ არის მთავარი. და ნუ რაღაცას რასაც არ აკმაყოფილებ და მე საბოლოო ჯამში მომნახეთ ისეთ ძიძა რომელიც ყოველთვის აკმაყოფილებს. და ეს პირველ რიგში არის ის რომ ანუ იყოს შენი ოჯახის წევრი, უყვარდეს შენი შვილი და ნამდვილად უყვარდეს. სინდისიერად აკეთებდეს თავის საქმეს. თავის საქმეს აკეთებდეს კეთილსინდისიერად და ზრუნავდეს ბავშვის გონებრივ განვითარებაზეც და აღზრდაზეც. ხო, ანუ მარტო აჭამა მოუარა, ჩააცვა და გაასეირნა, ეგ არ არის. ხო, მე მგონი ამ ბოლო დროს მნიშვნელოვანი ნაწილი ყურადღებისა ეთმობა სწორედ მაგას შეგვიძლია, რომ ძიძა არ იყოს მხოლოდ ის, რომ ჩაბანა, აჭამა და ანუ უნდა მარტო ჰიგიენის ნაწილი არ არის ძიძა და უნდა ის უბრალო რაღაცა. თუმცა აქაც ასაკი უნდა გავყოთ ბავშვების, რაღაცა წლამდე ალბათ ჭირდება უფრო მეტად ადამიანი, რომელიც დაიცავს მის ჰიგიენას, გაასეირნებს ჰაერზე, დროულად აჭმევს, სუფთად აჭმევს და უკვე წლის მერე იწყება მისი მომზადება და აღზრდა. რაღაცა მხრივ არ დაგეთანხმები, იმიტომ რომ ბავშვს აღზრდა მე ვთვლი რომ იწყება პირველივე დღიდან. პირველივე დღიდან აუცილებლად უნდა ელაპარაკოს, აი ძალიან მომრავლებული არის ახლა აუტიზმი დღესდღეობით და ეს არის მხოლოდ იმიტომ რომ ძალიან ცოტა დროს ვატარებთ ჩვენ შვილებთან და ძალიან ცოტას ველაპარაკებით. მე ვთვლი რომ პირველივე დღიდან ძიძა უნდა ელაპარაკოს ბავშვს, უნდა რაღაცა, ანუ იცოდეს ამ ბავშვის თუნდაც მატორიკის ხელების განვითარება, რაღაცეები, სათამაშოები, მე ვიცი რომ სალომესთვისაც საკმაოდ რთულად ჩაიარა ამ პროცესმა, ვიცი რომ რამდენიმე ძიძა გამოიცვალე. არა, ძიძა არ გამომიცვალე. ეძებდი უბრალოდ და ვერ იპოვე ის წლის განმავლობაში, თითქმის 1 წლის განმავლობაში ვეძებდი ძიძას და რაღაცა ეტაპზე უკვე რამდენჯერმე ჩავიქნია ხელი და ვთქვი რომ ალბათ მე რაღაცა მართლა ისეთი მოთხოვნები მაქვს, რაღაცას ცოტა ზედმეტს ვაკეთებ. რამდენჯერმე ესეც გეკითხეთ, რომ რატო ვერ ხვდები ისეთ ადამიანს, როგორიც მე მჭირდება. რეალურად ადეკვატური იყო შენი მოთხოვნები? ძალიან ადეკვატური იყო. რეალურად ჩემი მოთხოვნები არაფერი რაღაცა ზებუნებრივი არ იყო, არის ძალიან ჩვეულებრივი რაღაცა. ბავშვი რო დავიწყე ძებნა, ძიძის ალბათ იყო უკვე 5 თვის, დაახლოებით 4-5 თვის, ეხლა არის უკვე წლის და 2 თვის. ესე იგი, არაფერი ყურადღებიანი, თბილი, ენერგიული, იმიტომ რომ უკვე ეტყობოდა რომ აქტიური ადამიანია, ენერგიული, რომელიც გაითვალისწინებს იმას, რასაც მე ვეტყვი, რომელიც რომ პირს გააღებს და დაილაპარაკებს, სასიამოვნო უნდა იყოს, როგორც ის საუბრობს და რაღაც. ეს იყო ის ძირითადი, მაგრამ აი მე როცა მიდიოდა ინტერვიუები, ხა ინტერვიუებში გასაუბრებაზევე ხვდებოდი რომ ეს არა. არა, ეს არა, ხო. რამდენი გასაუბრება გქონდა? იცი რა, ალბათ ჩემზე მეტი გქონდათ, რა თქმა უნდა, კოლოსალური რიცხვი არ ყოფილა ეს, მაგრამ ნუ შეიძლება 30 ნამდვილად იყო. 30? ალბათ კი. სააგენტოებიც, ახლობლებიც, აი ესე, აი ყველანაირად, ყველა ადგილას ვეძებდი ასე ვთქვათ. ჩემმა სტომატოლოგმაც იცოდა, ენდოკრინოლოგმაც რომ გამარჯობა ცალმე ძიძას ვეძებ ვიცახდე უკვე ისე ვიყავი. ძალიან ბევრი ადამიანს შევხვდი. ვეძებე, მე მგონი Google-ში ავკრიფე ყველანაირი სიტყვა შეთანხმება, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი პირველი
ურთიერთობა საერთოდ სიტყვა ძიძასთან და ამიტომ ვეცნობოდი ჯერ საერთოდ რა ხდება. გარშემო არ იყო ვიღაც ახლობელი მეგობრები, რომელიც მეგობრები, რომლებსაც ყავდათ, მაგრამ უკვე დიდი ბავშვები ყავთ, ან აღარ ყავდათ ეს ძიძები, ან მეუბნებოდნენ მიხვდები. აი როგორ მიხვდები. და აი ამას ვეძებდი Google-ში ზუსტად, რომ რა არის ის სიტყვა, რომელსაც ვკითხავ და რომ მეტყვის, მე მივხვდები. აღმოჩნდა, რომ ეს ჯადოსნური სიტყვა არ არსებობს არაფერი. არის უბრალოდ რაღაცა კითხვები, არის მთავარი, რაც გამოიკვეთა ამ ჩემ საძიებო სისტემაში, ეს არის ინტუიცია, რომელსაც პირველ რიგში, რომელსაც იგრძნობ. და კითხვები და ნუ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და ისედაც პიროვნულადაც მიყვარს რაღაცებში ქექვას უძრომელი. ამიტომ ეს ბევრი კითხვა საუბარი ამ ადამიანებთან ყოველთვის ვცდილობდი რომ ეს არ ყოფილიყო დაკითხვა. ხო, კითხვა პასუხის ეს ყოფილიყო მეც ვიღლებოდი, იმიტომ რომ მეც ყვებოდი ღიმილით ჩემ თავზე, იმიტომ რომ იმ ადამიანსაც უნდა მოუხსნა ეს დაძაბულობა, ხო, მოსულია გასაუბრებაზე. აი ის ლაპარაკობდა და მეც ყვებოდი სალომე რა, აი ესე შემდეგ. და ნუ დაახლოებით აი ამ საუბრებში ეს იყო 30 წუთიანი, 40 წუთიანი. ნუ რა მაინტერესებდა, იმიტომ რომ სულად უცხო ადამიანს ხვდები, უნდა მე დაპატიჟო და დაუტოვო ბავშვი, ხო? ამიტომ იმდენს ვლაპარაკობდით, რომ აი ამ ბევრი ლაპარაკობს, რაღაცა გამოძურებოდა ხოლმე ყოველთვის. აჰა. აი ერთი რაღაცის გამო შეიძლებოდა რომ ხაზი გადაგესვა ამ ადამიანისთვის. კი, იმიტომ რომ არის სტანდარტული კითხვები, არის სტანდარტული პასუხები. რატომ გახდით ძიძა? რა არის სტანდარტული კითხვები? რატომ გახდით ძიძა მაგალითად? მაინტერესებს, ნუ რო კითხო ადამიანს, ხო? იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ბავშვები. რა თქმა უნდა, ეს არის სტანდარტული. კარგი, გვიყვარს ბავშვები. მოდით აბა მომიყევით, თუ შეიძლება აი თქვენ შესახებ, თქვენი ოჯახის შესახებ, სად ხართ? მე მჭირდებოდა ამ რაღაცა სურათის დანახვა, რა ხდება იმ ადამიანის ცხოვრებაში, მაშინ როცა სანამ მოვა ჩემთან და როდესაც წავა ჩემი სახლიდან. ანუ საპრეზენტაციო სახის მიღება დაგენახა შინაარს. ის როცა მიყვება ამ ყველაფერს, ნუ აქაც იკვეთებოდა რაღაცა. ბევრი შემთხვევა ისეთი, რომელსაც თვითონ ყავდა 3 და 4 წლის ბავშვი სახლში. ამიტომ ჩემთვის ეს უკვე პრობლემა იყო, იმიტომ რომ მე ვერ მეყოლება ადამიანი, რომელსაც თვითონ 3 წლის ბავშვი ყავს და ვერასდროს ვერ ვეტყვი, რომ დარჩი 1 საათი ჩაბაც მოდი, იმიტომ რომ სულ შემაწუხებს. ხო, ამიტომ ამას ეს უკვე ირიცხებოდა ხოლმე. საინტერესოა, ეხლა შენს მიერ არჩეულ ძიძაში ყველაზე ძალიან რა მოგწონს და რას აფასებ? ეს ძიძა, რომელიც მე ავიყვანე, არის თითქმის ერთი თვეა, რაც ჩვენთან არის. სააგენტოს მეშვეობით თუ ძალიან მაინტერესებს როგორია ეს იდეალური ძიძა. ხო, ყველაზე მაინტერესებს როგორია. ჩემ მეგობრებსაც. იცი რა არის, რაც ყველაზე მეტად მომეწონა ამ ადამიანში იყო ის, რომ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რაც მე ძალიან მინდოდა, რომ ძიძას ქონოდა ზუსტად. დავიწყეთ იმაზე საუბარი, რომ თავარი არის, რომ ჩვენ სწორედ ვითანამშრომლოთ. მე საერთოდ მე მივხვდი, რომ თანამშრომლს ვეძებ, იმიტომ რომ მე მჭირდება ძიძა, რომელთან ერთადაც შევიმუშავებთ, ერთად ვიმუშავებთ და ისე მიხედავს ის ბავშვი და არა, იცი ბავშვის მოვლა, უი, ძალიან კარგი და რომ მიხედოს ბავშვს, ხო? თვითონ ზუსტად ამაზე მელაპარაკებოდა ამ ყველაფერზე. მე სანამ ამ გოგონას დაურეკავდი, ესეთი ორი სიტყვა მომწერეს ამ ადამიანის შესახებ, რომ ჩვენთან მუშაობდა ნახეთ, ძალიან გაწონასწორებული და მშვიდი ადამიანია. მივხვდი, რომ ზუსტად ეს ორი სიტყვა არის, რომელსაც ვერ პოულობდი ადამიანებში. გაწონასწორებული და მშვიდი. იმიტომ რომ ბავშვთან ურთიერთობისას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. მე პირადად ყავს 2 შვილი, მაგრამ მე ძიძად ვერ ვიმუშავებ. ზუსტად ეს ორი სიტყვა მაკლია. ეს ზუსტად ეს ჭირდებოდა. რადგან 1 წელი დაახლოებით ეწევდი, ხო? ეს 1 წელი ალბათ შენ გქონდა ამისი დრო და ამისი ფუფუნება, რომ რაღაცნაირად სამსახურთან. ხო, მე იმ გამიმართლა, რომლებსაც ამის დრო არ აქვს და ამის საშუალება იწურება ეს 4 თვიანი დეკრეტის პერიოდი. ყავს მე ისეთი მეგობრები და ისინი აღმოჩნდნენ ამ სიტუაციაში. ამ შემთხვევაში, შენ შემთხვევაში როგორ იყო 4 თვე გავიდა და შენ უნდა გასულიყავი უკვე სამსახურში, ხო? და რა იყო მთავარი ის კრიტერიუმები, რაღაცა მთავარი ხა ესე დაკვირვებას და 1 წლიან ძებნას ხშირად ვერ ახერხებენ უმრავლესობა მშობლების. რა არის რაღაცა მთავარი, რის გამოც აიყვან ძიძას? ჯერ კიდევ ორსულობაში დავიწყე ძიძის ძებნა და ანუ წინასწარ დავიწყე, რა თქმა უნდა და მთავარი როგორ გითხრა, დავეთანხმები და რა თქმა უნდა გაწონასწორებული უნდა იყოს და მშვიდი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საუბარს, ძიძის საუბარსაც და როდესაც მართლა ახლა ელაპარაკები ერთხელ ორჯერ უკვე ხვდები ის უნდა ენდობოდე, მე ენდობის შეგრძნებას რა იწვევს შენში? ხო, ეხლა მაგას ვამბობდი, რომ ვერასდროს ვერ ვენდობი უცხო ადამიანს, საერთოდ რომელიც მარტო რჩება სახლში ბავშვთან ერთად. ხო, მით უმეტეს და ამიტომ მე ყოველთვის, როდესაც ძიძას ვეძებდი ახლობლების ნათესავების შესაბამისად რეკომენდაცია თამაშობს გადამწყვეტ როლს, შეიძლება ასე ვთქვათ. კი, გადამწყვეტ როლს თამაშობს, მაგრამ ძალიან ხშირია, როდესაც შეიძლება ვიღაცას მოწონს ძალიან, მაგრამ შენ არ მოწონს, ხო? შენ შეიძლება არ მოგეწონოს და ამიტომ რეკომენდაცია პირველ რიგში და მე პირადი ურთიერთობა.
პირველი დღეები მე არც ერთი ძიძა მარტო სახლში ბავშვთან არ დამიტოვებია. არსებობს ამისთვის ბებია, რაღაცა ზოგჯერ დედა, მამა ვიღაცა მოიცლის და არჩევ. ანუ ჯერ უნდა შეხედო და ახლა არ უნდა შეურაცხყოფა მივაყენო ვინმეს, მაგრამ ნუ მაინც უნდა დააკვირდე. ხო, ნუ ხო, ეს არის აუცილებელი, არ არის შეურაცხყოფა. კიდე იცით როგორ ხდება? აი, როდესაც ძიძა მოდის სახლში, აი მე ძალიან არ მომწონდა, რომ მოვა ადამიანი, რომელსაც გამოცდილება აქვს, რომ შავია ძიძად და გასწავლის ჭკუას? არა, ჭკუას, ნუ ამას იგრძნობ, ზოგჯერ არის ხოლმე მომენტი, რაც ნუ შენ წვიტავ მე გინდა თუ არა გასწავლო ჭკუა, მაგრამ უცებ წამოდგება და იმისაც რომ დაგანახოს, რომ როგორი კონტაქტური არის ბავშვთან, დაუბანელი ხელით მე არ ვარ ძიძა, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ხელები უნდა დაიბანოს ადამიანმა, როცა მით უმეტეს კუჩიდან შემოდის. აი ამ ნიუანსებსაც ვაქცევთ. რამდენი ადამიანიც არსებობს იმდენი რაღაც ნაირსახეობა, ხასიათის და ვიღაცის უძრას ნორმა არის შეიძლება ეს არის ერთ-ერთი მთავარი სამედიცინო ცოდნა რაღაცა. ძალიან მჩვილია. პირველი რეაქცია მიცეს მის მაღალ სიცხეზე ძალიან ადეკვატური და უშუალოდ არ დაიგნო. პირველი რეაქცია ალბათ უნდა დაგირეკოს და კომუნიკაცია უნდა იყოს. ხო, მაგრამ რა თქმა უნდა ადამიანს თუ ექნება, იმიტომ რომ შეიძლება შენ არ აღმოჩნდე იმ მომენტში რაღაცა უცებ დახმარება ჭირდებოდეს ბავშვს, მან უნდა იცოდეს რა გააკეთოს. თუმცა მე არ მგონია რომ ბევრმა დედამაც ვიცოდეთ ხშირ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ იდეით მნიშვნელოვანი ფაქტორი. ძიძების პლუსებში ეწერება არის ის, რომ ძიძა არის ოჯახის წევრი და მას გახავს ბავშვის სასეირნო და მე მინახავს ვერაზე ჩვენი ძიძების ესეთი შეკრება, სადაც მიმდინარეობს ხოლმე საუბრები, განხილვები ოჯახებში რა ხდება. მე ვარ ბედნიერი, ჩემი ძიძა არასოდეს არ გაუტანია ჩემი სახლიდან. მაგას ვერ გააკონტროლებ, გიორგი, მე აი გასაუბრებაზე გეხმარება ეგ. აბა მომიყევით, სადაც მუშაობდით, იქ ბავშვზე. და რო იწყებენ ლაპარაკს ოჯახზე, აი ოჯახში რა ხდებოდა. ეს არის ნუ კატასტროფა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ სტუდიაში მობრძანებისთვის, იმისთვის რომ თქვენი გამოცდილება ჩვენ და ჩვენ ტელემაყურებელსაც გაუზიარეთ. ეს თემა ძიძის თემა გაგრძელდება შემდგაცემის შემდეგ ნაწილშიც, ასე რომ არ დაგველოდოთ, არ გადართოთ. დაგველოდოთ.